Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Math-ის დღეში მოგთავაზობთ, როგორც უკვე მივხვდით, ახალი ვებკამერის განხილვას, Logitech-ის C920 ვებკამერა, რომელიც ღირდა სულ რაღაც $54, როდესაც გამოწერე Amazon-იდან, მაგრამ ჩამოვიდა 7 დღეში, მეგობრებო, 7 დღეში ჩამოვიდა ზუსტად, და როდესაც გამოწერე, რამოდენიმე დღის მერე გაიაფთა და თუ არ შეგვიძლია ჩამოვიდა $58-ზე, ასე რომ შეგიძლიათ გადახვიდეთ Amazon-ის საიტზე, რა თქმა უნდა, აღწერაში იქნება ამის ლინკიც და გამოიწეროთ ეს ვებკამერა, რომელიც არის, როგორც ვიცი, საკმაოდ კაი ვებკამერა და ასევე საკმაოდ ბევრი YouTuber-ს გააჩნია ეს კამერა და ბევრი YouTuber იყენებს ამ ვებკამერას. Ну, მეგობრებო, რატო გადავწყვიტე გამეკეთებინა review ამ კამერაზე? ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა. Ну, ერთი ის, რომ აქამდე არ გამომიყენებია ვებკამერა ჩემს ვიდეოებში და ასევე ისიც, რომ ქართულად გონებს არდევს ამის განხილვა, ასე რომ გადავწყვიტე დამედო მე ეს ქართულად და გენახათ თქვენს თუ რა წარმოადგენს ჩვენი Logitech-ის C920 ვებკამერა. Ну, შეცვალოთ ჩვენი კამერის რაკურსი და დავიწყოთ უკვე მისი unboxing-ი. Ну, это ჩვენი კამერა, როგორც ხედავთ, C920 Logitech HD Pro webcam. Ну, მეგობრებო, ასე მითითებულია 20-ზე, რომ არის 1080p, Full HD თიღებს, არის 15 მეგაფიქსელიანი, ასევე აქვს მიკროფონი, რომელიც ჩვენ არ გამოგვადგება, მეგობრებო, იმიტომ რომ არ ამგონია ამან ხარისხიანად ჩაიწეროს ხმა. ასევე გორძის არის მითითებული და შედარება არის წინა მოდელებთან, როგორც ხედავთ, C615-თან, C310-თან. ჯობია ახლა გავხსნათ, როგორც ხედავთ, არის შეფუთული საკაიფოთ, ну, გადასკოჩილი, ასე რომ ვთქვათ, და ჯობია გავხსნათ და ვნახოთ თუ რა არის ჩემო მეგობრებო შიგნით. Ну, როგორც ხედავთ, გავხსენით ჩემო მეგობრებო და ნახოთ რა არის შიგნით, რა თქმა უნდა, არის ვებკამერა. Ну, გამოვიღოთ. Აქ ხდება რაღაცები, ასევე აქ არის ინსტრუქციები, რომლებიც აუცილებლად უნდა ვნახოთ. აღარაფერი აღარ არის ყუთში, როგორც ხედავთ. Ну, ეს ინსტრუქცია თუ როგორ უნდა ამოძრავოთ კამერა, ну, ეს თავის პატარა შტატივი და ვაქვა, როგორ უნდა გავშალოთ და ასე შემდეგ. და ასევე ეს რაღაც ინსტრუქცია, რომელიც არ ამგონია გამოგვადგეს, ნახეთ მეგობრებო, ამას რა წაიკითხავ შენ მარტო, არ ამგონია რაიმე საინტერესო ეცეროს. და ესეც ჩვენი ვებკამერა, ძალიან საინტერესო ვებკამერა ჩანს და სხვათა შორის, მეგობრებო, საკმაოდ მძიმე, ну, ეს ასე გამოვიღოთ. Ну, ესეც ჩვენი კამერა, ძალიან ლამაზია, როგორც უკვე თქვი და არის საკმაოდ მძიმე, არ გეგონოთ რომ არის მსუბუქი და ასე შემდეგ. აქ აქვს ასევე დასამაგრებელი შტატივზე, რომელიც ამისთვის არის დიდი პლუსი, ასე რომ ვთქვათ, და შეგვიძლია დავამაგროთ მშვენივრად შტატივზე და გამოვიყენოთ შტატივზე ეს კამერა. აქვს საკმაოდ გრძელი კაბელი, რომელიც აუცილებლად გამოგვადგება ამის სიგრძე და ასევე ეს იშლება, ჩემო მეგობრებო, და შეგვიძლია დავამაგროთ როგორც ხედავთ მონიტორზე და საკმაოდ საინტერესო კამერა ჩანს. მოდით ახლა ჯობია გადავიდეთ კომპიუტერზე, შევაერთოთ ჩვენს კომპიუტერზე და ასევე ვეცდები რომ გაჩვენოთ მისი ხარისხი თუ როგორი ხარისხი თიღებს, რა თქმა უნდა, და შევადარებ ჩემ iPhone 6-თან და ვნახავთ თუ რომელი აჯობებს ჩვენი Logitech-ის კამერა თუ ჩვენი iPhone 6-ის კამერა. Ну, მეგობრებო, ჩავრთეთ, როგორც ხედავთ ჩვენი კამერა. მე პირადად ძალიან მომეწონა მისი ხარისხი, იმიტომ რომ ეს კამერა მხოლოდ და მხოლოდ ღირს $50 და ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარია ამ ფაში და ამ ფაში არ ამგონია ამაზე უკეთესი კამერა შეიძინოთ. ასევე, ჩემო მეგობრებო, როგორც უკვე გითხარით, შევადარებ iPhone 6-ის კამერასთან, ძალიან მაინტერესებს თუ რომელი კამერა აჯობებს და ჩემო კარგო ადამიანებო, ასევე ისიც გითხარით, რომ ამ ვიდეო კამერას აქვს თავისი ხმის ჩამწერი და ასევე ისიც გითხარით, რომ არ ამგონია, რომ ამ კამერამ ჩაიწერო კარგად ხმათქო და ბუმ ჩაიფთო კამერის მიკროფონი. შეაფასეთ თუ როგორ იწევს კამერა ამ ხმას, არ ამგონია რომ კარგად იწერდეს და ალბათ თქვენ ეს უკვე შეამჩნიეთ. Ну, ახლა ჯობია შევადაროთ ჩვენი iPhone 6-ის კამერასთან და ნახოთ რომელი კამერა აჯობებს. Ну, ესე ჩვენი კამერები, როგორც ხედავთ მეგობრებო, დაეწერება რომელი რომლისა, ანუ iPhone 6-ის კამერა რომელია და ჩვენი Logitech-ის კამერა რომელია. აუცილებლად შეაფასეთ, დაწერეთ კომენტარებში რომელი უფრო უკეთესია და დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ჩვენი განხილვა, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არქი და აუცილებლად შემოგთავაზებთ მალე ახალ და ძალიან მაგარ ვიდეოებს, აბა დროებით.